wanted to ask if luminosity is clear light. მინდა კითხოთ თუ სიცხადე არის ნათელი სინათლე. Okay. კარგით. Let me tell you მოდი because this გეტყვით this შემდეგს. ეს luminosity, ტერმინი clear light, სიცხადე, ნათელი these are შუქი, very ნათელი misleading სინათლე. terms. ისინი ძალიან მას შეცდომა შეიძლება შეგვიყვანოს, იმიტომ რომ გარედან შეიძლება გეგონოთ, რომ ისინი მიუთითებენ სინათლეს, შუქზე. სამწუხაროდ ინგლისურს არ აქვს შესაბამისი ტერმინი, რომ გადავთარგმნოთ ვიდია. სანსკრიტული ტერმინი ვიდია მას აქვს ტანტრული კუთხიდან სამი მახასიათებელი. პირველი, მას არ აქვს ფერი, შუქი, ცარიელი და შვენიადა. მეორე, როდესაც ვამბობთ, რომ მას ეს სიცარიელია, არ გულისხმობთ, რომ ის დაცლილია. მას აქვს თანდაყოლილი ცნობელობის უნარი. მაგრამ ეს არ არის სუბიექტისა და ობიექტის სუბიექტის მიერ ობიექტის ცნობა. მესამე არის რომ ესეც რომ ეს ორი ნაწილი, ეს ორი ასპექტი კავშირშია ერთმანეთთან, განუყოფელია. ანუ როდესაც ბუდიზმში ჩვენ ვსწავლობთ, სხვადასხვა სკოლები კონცენტრირებულია უფრო სიცარიელის ასპექტზე, მაგალითად მადიამიკა ან უტარატანტრა, ბრაჯნაპარამიტა, რომლებიც ცოტა უფრო კონცენტრირებულები არიან ცნობელობის ასპექტზე. მაგრამ მათი კავშირი, მათი ნაზავი, თუ გინდა რომ ისწავლო მათი კავშირის შესახებ, უნდა ჩაუღრმავდე ტანტრას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რატომ არის ეს არა იმიტომ რომ ჩვენ გვიყვარს მხოლოდ კატეგორიზაციები, არამედ იმიტომ რომ აი გეტყვით. ეს მნიშვნელოვანია, მინდა ამაზე დრო დავხარჯო. ერთ-ერთი საოცარი კომენტარი ამ თემაზე არის ლონგშემპას მიერ. Translate this into our normal day-to-day life. როდესაც ჩვენ ვცდილობთ ამის, ახლა ვეცდები ამის ჩვენ ყოველდღიურობაში გადმოთარგმნას. You feel down. აი, ხანდახან შენ გრძნობ, მოწყენილი თავს, ან დეპრესირებული, ან შიში ხარ. რა ხდება მაგ დროს? At that time, მაგ დროს the emptiness aspect is სიცარიელის ასპექტი. How do I put it? არის როგორ თქვა? One easy way to explain this is you are not understanding the emptiness. არის რომ შენ არ გესმის სიცარიელის ასპექტი, ან სიცარიელის ასპექტი მოზღოვებულია და თვითცნობელობის ასპექტი უფრო ნაკლებია. და მაგის გამო ხდები უიმედო. ეს კავშირშია. და რა შედეგს იძლევა? არის ემოციები, როგორიც არის ბრაზი, საკუთარი თავის მიმართ, სხვის მიმართ. და მთელი რიგი შედეგები, რაც ამას მოყვება, მაგალითად ომები. ეს ასევე შეიძლება დღის განმავლობაში გემართებოდეს, მაგალითად დილას 10 საათზე იყო გაბრაზებული, მაგრამ შემდეგ თუ კარგად მიირთმევ, პირიქით შეიძლება კმაყოფილი იყო. მოგწონს თავი, ამაყი ხარ. I don't know. Creative. ან კრეატიული იდეები გაქვს. აი და მაგ დროს რა ხდება? შენ იხრები აი ამ ცნობელობის ასპექტისაკენ.
მაგასაც თუ მიყვებით, მაგასაც მოყვება ხათაბალა. თავარი არის ამ ორის სიცარიელის და ცნობელობის ნაზავი. ზიარი ერთმანეთთან. We are talking about the union. იმიტომ რომ ჩვენ საუბრობთ აქ კავშირზე. When we are looking at the carpet. მაგალითად, როდესაც უყურებ ხალიჩას. We are not seeing the thread. ჩვენ ვერ ვხედავთ ძაფებს, რომლისგანაც ეს ხალიჩაა მოქსოვილი. You know what I'm talking about, the thread? ხვდებით რას ამბობ? ჩვენ ვერ ვხედავთ აი ამ ძაფებს, ჩვენ ვხედავთ მთლიანად ხალიჩას. Avidya, ignorance of აი ეს არის ავიდია, ანუ უგუნურება. სიცარიელის და თვითცნობელობის კავშირის არცნობა. Even when we interact with somebody, გავრცელებულია ძალიან ხშირად, აი, როდესაც ჩვენ ვინმესთან ვურთიერთობთ, ერთ-ერთ მაჰაიანას კუთხიდან ერთ-ერთ აი ამ უკიდურესობაში ვარდებით. და შესაბამისად მოდის ნიჰილიზმი ან ეტერნალიზმი. და ასე არის დაყოფები. ერთ მხარეს დემოკრატები, მეორე მხარეს რესპუბლიკელები. მე მართლა ასე მგონია, კაპიტალისტები, ერთ მხარეს სოციალისტები, მეორე მხარეს. მას რაღაც კავშირი აქვს, რომ ჩვენ რადიკალურ პოზიციებში ვარდებით. და კავშირს ვერ ვხედავთ. Anyway, maybe ask more questions. მოდი სხვა კითხვები დამისვით. Ajir. Okay. Thank you very much. მადლობა რინპოშე. I also had the similar question, but you gave the answer. გავსი კითხვა მქონდა, მაგრამ უპასუხე. მეორე კითხვა. გუშინ თქვენ როდესაც ისაუბრეთ ბარდოზე, თქვით რომ ეს ტანტრა. ასევე თქვით რომ ეს აბიდარმა არის. ანუ აბიდარმა არ არის ტანტრების კატეგორიაში, ხო? არა. აბა მაშინ რა კავშირი აქვს? აბიდარმას ძალიან საინტერესო სწავლება აქვს დატუებზე და დაგეხმარებათ. იმიტომ რომ როდესაც უკვე ტანტრას სწავლობ, ჩვენ გვგონია, ანუ გონია რომ უკვე უნდა გქონდეს კარგი წარმოდგენა აბიდარმაზე. მაგრამ თუ გინდა რომ ისწავლო ინსტრუქციები, ანუ რა უნდა გააკეთო კუდომის პროცესში, როდესაც ელემენტები იშლება, მაშინ აბიდარმას არ აქვს ბევრი. აბიდარმის სწავლების მიხედვით თქვათ, იქნება შემდეგი ინსტრუქციები, რომ გახსოვდეს ბუდას სახელი, ილოცე რომ ყურადღება არ გაგეფანტოს, გახსოვდეს სვალებადობა, წარმავალობა. მაგრამ ტანტრაში ისინი ძალიან ღრმად და დეტალურად მიდიან აი ამ პროცესში. ნაბიჯ შეუძლიათ აგიხსნან ინსტრუქციები თუ რა ხდება და რა უნდა გააკეთო. გახსოვთ, როდესაც ვსაუბრობდი კარმა ლინკბაზე? მას აქვს საოცარი დაწვრილებითი სწავლებები ბარდოზე. აქვს ესეთი რაღაცებიც, აი, ახლა როდესაც გვირგვინის ჩაკრა აღარ მუშაობს. როდესაც ეს ხდება, როდესაც შენი გვირგვინის ჩაკრა იშლება, აი ასეთი და ასეთი გამოცდილება გექნება. შესაბამისად, შეგეშინდება, გაგეფანტება, ყურადღება, იფიქრე ეს და ასე შემდეგ. აი ასეთი დეტალური ინსტრუქციები აქვს კარმა ლიმპას. ხშირად ადამიანები ამ ტექსტებს კითხულობენ როგორც რიტუალურ ტექსტს. ეს ძალიან ეს არის სწორი გაგება, იმიტომ რომ ეს რეალურად არის გიდი ეს ტექსტები. აი იმ სამ ბარდოში მოგზაურობაზე, რომელსაც ახლა ვისაუბრებთ. ანუ კუდომის ბარდო და კიდევ ორ ბარდოზე. So I had one question ერთი კითხვა მქონდა. უკავშირდება ჩაკრებს. თქვენ ამბობთ, რომ ეს ჩაკრები, ასე ვთქვათ, აირეკლება გარე სამყაროშიც. თქვენ living as projection.
თქვენ ასევე თქვით ცხოვრება პროექციაში, რომ ჩვენ ცხოვრობთ პროექციაში, როდესაც ვართ ცხოვრების ბარდოში. ანუ ეს იგივეა, ეს ჩვენი ჩაკრების ანარეკლია და სუბიექტურია? კი. ყველაფერი სუბიექტური გამოცდილებაა მანამ სანამ სიცხადის ბარდოში არ მივალთ. და რას გულისხმობთ პროექციაში, რომ ეს ჩვენი ჩაკრების ანარეკლია? Wow. I'm trying to get something that we can ვცდილობ მოვიფიქრო როგორ ვისაუბროთ ამაზე. იმიტომ რომ Okay. First. კარგი, მოსი ასე ვიტყვი პირველი მაგალითი. Why do people use this? რატომ იყენებენ ადამიანები აი ამას? პლანს. Why do we რატომ ეწევიან ისინი? რატომ? Because იმიტომ რომ უნდათ სხვანაირი პროექციაში ცხოვრება. იმიტომ მთელი ეს ყველაფერი, ოჯახი, სამსახური, მეგობრები მომაბეზრებელია და ამიტომ შვნიან, ეწევიან projection changes. და მათი ირგვლივ პროექცია სამყაროს იცვლება. უფრო მოშებულები არიან, ფეხებზე იკიდებენ რაღაცას. Why? რატომ? იმიტომ რომ როდესაც აი ამას ეწევით, ისინი ნადებზე, ენერგო არხებზე, ზემოქმედებს, ჩაკრებზე, ისინი ახდენენ ახდენს მანიპულაციას, ზემოქმედებს ენერგო არხებზე. მაგრამ ბუდისტი იოგი იტყვის, ნუ იზავ ამას, ნუ მიეჩვევი, იმიტომ რომ მასზე დამოკიდებული გახდები. ამის გარდა ასევე პოლიციასთან პრობლემა გექნება. სხვათა შორის ეს აქ რომ დამიდეთ. შეიძლება? We don't want that. რა თქმა უნდა არ გვინდა პოლიციასთან პრობლემა. და რას ვშევით ამიტომ? და რას ვშევით? რა გამოსავალი გვაქვს? არის ბევრი პრაქტიკა, მაგალითად პრანაიამა. მაგრამ პრანაიამა რომელსაც ასწავლიან იოგამდე ეს საფუძველია. გააცილებით უფრო მეტი I was talking about the 6 yogas. გახსოვთ, როდესაც საუბრობდით 6 იოგაზე, პირველი იოგა არის შინაგანი ცეცხლის ტუმოს იოგა. აი მას აქვს ძალიან ბევრი პრაქტიკები იმისა, რომ პრაქტიკოსმა ისწავლოს ენერგოარხების მანიპულირება. Yes, so channels ასე რომ ენერგოარხები და ჩაკრები კი მათი ანარეკლი პროექცირება ხდება გარეთ. უფრო მეტიც 6 სფერო ბუდიზმში კრეტების, ჯოჯოხეთის, ცხოველების, ადამიანების, ასურების და ღმერთებისაც არის პროექცია ეს შინაგანი ეს არის ანარეკლი ენერგო არხების თუ რა კონფიგურაციით არიან ისინი და რას აირეკლავენ გარეთ, რომელიც ხდება აღქმული სამყარო. Sort of ardent Buddhist practitioners when their friends and family die. ძალიან თავგადაკრული პრაქტიკოსი as the person is dying. როდესაც მათი ოჯახის წევრები სიკვდილის პროცესში არიან, მათ იციან, რომ ფეხებზე, ფეხის გულებზე არ მოკიდონ ხელი მომაკოდავს, იმიტომ რომ შეიძლება ცნობიერება ჩამოვიდეს, ასე ვთქვათ, ფეხის ტერფებში, რომელიც არის კარიბჭე ჯოჯოხეთის სფეროსი. ეს თარგმანი ისეთი ცუდი არის ნიალვასი ჯოჯოხეთის სფეროსი, რომელიც ერთ-ერთია 6 სფეროდან. ამის ნაცვლად ბევრი იოგი შეეცდება, რომ განსაკუთრებით
depends on გააჩნია who's ვინ dying. კვდება. If the dying თუ person is a yogi, მოკვდავი don't არის touch. გამოცდილი იოგი, Because they know ნუ what to do შეეხებით, and you don't მათ want to mess იციან it რა უნდა გააკეთონ და თქვენ So you don't პირიქით touch. ხელი არ If შეუშალოთ, the არ yogi, if შეეხოთ the dying person მომაკვდავს. is sort of მაგრამ devoted, sort of თუ practicing, მომაკვდავი but not არის so good, დამწყები პრაქტიკოსი, and უბრალოდ მორწმუნე, maybe he's მაშინ faltering a little bit, then მაშინ you touch the head, მოკიდეთ თავზე, crown chakra. გვირგვინზე ხელი. Or ან heart also. ან გულზე, გულის I think არეში. it depends again. ისევ და ისევ Most ეს probably the დამოკიდებულია because Buddhists really don't want to go to heaven. დამოკიდებულია მათ They prefer სურვილზე. the იმიტომ human realm. ბუდისტებს რეალურად Human არ უნდათ realm is the realm. ღმერთების სამეფოში that's მოხვედრა. where მათ you need to უნდათ put your ადამიანების სფეროში მოხვედრა. There is no რეინკარნაციის დროს. it's true. იმიტომ რომ It's the hungry. I mean, მათ heaven ურჩევნიათ is consider ზეციური, ანუ ღმერთების it's სფეროში really, really, მოხვედრას you know, მათ ჯოჯოხეთის სფერო ურჩევნიათ. ცით რატომ? ეს ზეციური ღმერთების სფერო especially okay. განსაკუთრებით არის you აი can თუ go to თქვენ აი მაგალითად Hell realm. შეგიძლიათ for one წახვიდეთ ერთი იონის განმავლობაში Then ჯოჯოხეთის სფეროში Yogi ზოგიერთი practitioners may opt to do იოგი that. ამას Why? ამჯობინებს Because ვიდრე you may end up წავიდეს being born ზეციურ in God realm, ღმერთების where you will სფეროში, be stoned for სადაც 100 eons. იქნები გაბრუებული You know, like 100 ეონი. აი წარმოიდგინე ბევრი ეს რომ from the მოწიო. Buddhist point of view, და you don't ბუდისტური წარმოდგენიდან ეს კარგი really want to ცხოვრება waste არ your time, არის. 100 არ გინდა რომ დრო might as well დაკარგო just go to the 100 1 eon. ეონი. ამაგას ჯობია 1 იონი Especially ჯოჯოხეთის if your სფეროში instructor აიტანო. have said, right after 1 განსაკუთრებით eon, you will go to განსაკუთრებით თუ იცი რომ you will ამ go on 1 ეონის in- შემდეგ შენ ისევ დაიბადები ადამიანების სფეროში, or something like this as a human როგორც and ადამიანი meet და you know, შეხვდები Chandrakirti. დარმას. Yes, 1 eon. იტყვი რომ who კი, cares? რა არის 1 That's what იონი? people think. ასე Just give you ფიქრობენ ბუდისტი some პრაქტიკოსები. გაძლევთ უბრალოდ რაღაც წარმოდგენას. what you იმასე call თუ it, შეიძლება რა animated სურვილი version of კონდეს, how the karma works. სურვილი კონდეს მომაკვდავ ბუდისტ იოგს. და And- როგორ and მოქმედებს then, კარმა. if the yogi is და შემდეგ really თუ mature, იოგი მართლა გამოცდილია, that's 1 like იონი 1 მათთვის არაფერია, 1 წამია. let's just go for a detour. ეს Anyway, ასე თქვა დიტური never been to სახება heaven. არის. Maybe, you know, there's something to see. თუ არასოდე After all, we go to bars. იქნებ რამე იყოს სანახავი ჯოჯოხეთის what else? სფეროში. ჩვენ აქ ბარებში დავდივართ, მეტი რა უნდა ვთქვათ. The bardo samadhi. სამადის ბარძოზე მაქვს კითხვა. Yes. უკავშირდება ეს ჯნანებს? Is Tamadhishepa an entryway to jhana? დამადიშება არის ჯნანებში Yeah, შესავალი? because the word jhana, by the time კი, when you talk სიტყვა about ჯნანა, Tamadhishepa, როდესაც then თქვენ it has a different meaning. მასე საუბრობთ, ამ Jhana სიტყვას სხვადასხვა that მნიშვნელობა აქვს. Sharvakayana people talk about. ჯნანას Because I think you are talking of the მაგალითად jhana of როგორც not განსაზღვრავენ distracted, შარვაკაიანა you know, after the მიმდევრები, higher stages სხვა of არის. the Sharvakayana vipassana, right? Well, they're all Vidre. shrugging off. Yes, They're yes, 5, 4, yeah. 3, მე 2, 1 ვგულისხმობდი აი მას, როდესაც თქვით, რომ სამადიში უნდა მოიშოროთ ეს question was მედიტაციური about the გამოცდილება. We have the nadis, the prana and bindu, but you don't მეორე have the კითხვა. elements being talked about in that system. So what's the relationship between the elements and the nadi, prana and bindu? Why are they involved with the nadi, prana and bindu? Because they are the პრანაზე, most ნადისე და outer ბინდუსე სხვა expression სისტემებში of the ნაკლები inner nadi საუბარია, and the რატომ? channels. იმიტომ რომ Okay. ესენი That's what I არის was saying. გარეგანი In fact, the white გამოხატულება, drop and the red drop, the გამოხატულება. most gross reflection is the sun and moon. აი ისევე როგორც The four წითელი და elements, თეთრი most ბინდუს Yes. ყველაზე So the გარე nadis უხეში are the გამოხატულება elements at a finer level. არის მზე და მთვარე. But then as you go into the bardo of luminosity, do the nadis themselves begin to disintegrate? What happens to them? როდესაც სიცხადის ბარდოში შედიხარ, იშლებიან ნადი და ჩაკრები? Few years ago, I Okay. was in Delhi and სხვადასხვა because I had რამდენიმე a წლის lot წინ of back დელიში problem, ვიყავი და somebody მქონდა told me I should do ზურგის yoga, პრობლემა so და I went to ვიღაცა yoga მითხრა რომ class, იოგა უნდა Shivananda, გამეკეთე. Shivananda yoga. So I წავედი took the whole შივანანდა course. იოგას პრაქტიკაზე. And this
yoga master. და ეს იოგის ოსტატი, მართლა ნამდვილი ოსტატი იყო. He was really good Hindu ძალიან კარგი practitioner. იყო, კარგი I was so პრაქტიკოსი bad იყო. with და upside down. თავზე დგომ What რა ქვია მაგ ასანას თავზე რო So დგახარ, bad. აი And he was saying, გამომდიოდა "You really ძალიან have to do it." ცუდად. არა და ეს მასწავლებელი He said, "If you იოგი can-" მეუბნებოდა, he was რომ telling me, "If you can do მეუბნებოდა that, ასე, თუ შენ ამას გააკეთებს 3 hours, 3 საათის time განმავლობაში will დრო შეჩერდებაო. he was reading the script. And I was joking და to მე him. Of კიდევ course, time will stop, ხუმრობდი, because by then I'll be dead. გასჩერდება დრო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მკვდარი Then he ვიქნები თქო. და He was მიპასუხა, also calling me Guruji. გურუჯის მეძახდა. Guruji. და ასე მითხრა, No joke. გურუჯი, ვიხუმრობ. Time is, and დრო actually არის he's right. მართალია Because დრო. I think იმიტომ რომ მე what he's ვფიქრობ, talking about is რასაც ის exactly საუბრობდა, the იყო channels, იგი, and the აი, chakras are what measures time. იმიტომ რომ ის See, the გულისხმობდა Buddhists ამას, really ჩაკრები, don't believe ენერგოარხები time as არის truly existing. რაც It's just a- სომავს დროს. this- იმიტომ რომ ბუდისტებს არ ჭერათ In fact, დროის it's a really, არსებობა. really- in the- სხვათა in some შორის tantra, they talk ზოგიერთ about ტანტრაში საუბარია იმაზე თუ some of თუ- these drops თუ they როგორ travel through your channels. თუ როგორ მოგზაურობენ აი And ეს წვეთები, ბინდოები Some of these შენს drops, as they reach to a ენერგოარხებში particular და როდესაც კონკრეტულ because of the ჩაკრასთან ხდებიან what do you call it? ძლიერი კოლექტიური energy of ენერგიის this drop გამო going to a აი certain ამ წვეთში რომელიც ხდება spot, a certain რაიმე confluence ადგილას ჩაკრაში of the ocean, ტალღა ოკეანის waxing ტალღა and the waning of the moon, and then female menstruation. All this ტალღები, მთვარე, ქალების menstruალური appears. ციკლი. And I- this is es why for the ხდება. tantrikas ამიტომ there are specific days. ტანტრის Depending on the moon, პრაქტიკოსებისათვის არის There is a- სპეციალური which is დღეები, coming. მთვარის One is coming like day after tomorrow, I think. მთვარის კალენდრის day of the- მიხედვით, what they რომელიც call ზეგ იქნება. And this is ამ supposedly დღეს the day დაკინის where you დღეს have to ეძახიან. really და ეს არის დღე, როდესაც თქვენ the classic term is Gana Chakra. კლასიკური ტერმინი არის რომ But what it is განაჩაკრა really, what it გამართოთ, really is, მაგრამ რეალურად is a რაც practice ნიშნავს ეს of არის რომ გააკეთოთ პრაქტიკა, What I have always called რასაც მე ყოველთვის ვეძახი, really the systematic practice of სისტემატიური პრაქტიკა, union of elegance and outward კავშირი existence. Do whatever ელეგანტურობისა you want to do. You want to და talk like a cat? Go ahead. უხეშობის. But don't lose your elegance. თუ How გინდა do you do that? ისაუბრო, Then, მოიქცე now როგორც it has კატა, all მოიქეცი, მაგრამ ნუ dwindled დაკარგავ down and degenerated ელეგანტურობას. და buy some დღეს biscuits, ეს განა ჩაკრები, you ასე know, ვთქვათ, put it on a shrine, some, I don't know, ეწყობა orange juice, and then everybody sit პატარა together, do some chant, სუფრით, and then eat. ყიდულობენ რაღაცა ბისკვიტებს, Such is the degenerated ფორთოხლის time. წვენს, But actually, იკრიბებიან და ასე can. აღნიშნავენ განა ჩაკრას, მაგრამ რეალურად მისი ჭეშმარიტი მნიშვნელობა იყო brave. კავშირი. go ahead and აი do ამ this ორი thing. რადიკალურობის, The elegance ელეგანტურობისა and და outrageousness. სრული წარმოუდგენელი უხეშობის. You know, one should not cancel each other. ისინი ერთმანეთი არ უნდა გააუქმონ, არამედ კავშირი უნდა იყოს. Oh, Guru Rinpoche Day is a little bit different, but გურუ the რინპოშეს thing დღე, is, for the Nyingma გურუ pass, რინპოშეს დღე ოდნავ this maybe you need to განსხვავებულია, know თუმცა ნიგმაპებს for თუ the Nyingma გითხავთ, pass, if you ნიგმა really, სკოლის really grill them, მიმდევრებს თუ ჩააჯინდები, Guru Rinpoche? მითხარი, No, really, მითხარი, tell me. მითხარი, ვინ I არის know all გურუ this რინპოჩე? stuff about he went to Tibet. and, აი you მას know, ნუ he met მომიყვები this რომ and that. He was born ტიბეტში in the ჩავიდა, lotus, რომ ლოტოსში I'm დაიბადა, არა. not happy with this. მაგ ისტორიას tell არ me who is ვიჯერებ. Guru აი მითხარი ჭეშმარიტად ვინ Now, არის გურუ რინპოჩე? they ახლა will თუ say მათ ჩააჯინდები, this luminosity. გეტყვიან, რომ გურუ რინპოჩე This is- არის ეს სიცხადე. This is it, Es- and this is always there. This is what there და is. ეს სიცხადე ყოველთვის ყოფილა და არის.
And there's a lots and lots of teachings on that. და ბევრი სწავლება მაგაზე, მაგრამ ახლა ამის დრო არ გვაქვს, რომ ამ სწავლებებზე ვისაუბროთ. One need to have the bit of an attitude, You have to have a different kinds of attitude. ცოტა სხვანაირი მიდგომა უნდა გქონდეს, რომ ამას ეს სწავლებები მიიღო გურუ რინპოჩესა. მაგრამ ეს სიცხადე ძალიან მნიშვნელოვანია და ნუ იფიქრეთ, რომ ეს სიცხადე სადღაც იქ არის და ოდესღაც დადგება, არა, ის არის ყოველთვის მუდამ. მაგრამ როცა კვდები და ელემენტები იშლება, ეს სიცხადე ცხადი ხდება უფრო, მისი ჭეშმარიტი ფერი გამოჩნდება, ანუ შენი ჭეშმარიტი ფერი გამოჩნდება და ძალიან ბევრი ადამიანი ამით იშოკება და მაშინ მისდით გული, იმიტომ რომ ხედავ საკუთარ სიკაშკაშეს. ამას დაუბრუნდებით, მაგრამ მოდი ამ ეტაპზე მხოლოდ ამის თქმა შემეძლო, იმიტომ რომ შემდეგი ბარდო ასევე რთულია. Oh, big chunk forgotten. სხვათა შორის მთავარი რამღაც დამავიწყდა. გახსოვთ, რომ ყველა ბარდოში გვაქვს მითითება რა უნდა გავაკეთოთ. რა უნდა გააკეთო სიცხადის ბარდოში? There's so many things. იმდენი პრაქტიკა. I think there are მაგრამ ვფიქრობ, რამდენიმეა, რომელიც საარსებო მნიშვნელოვანი პრაქტიკაა ამ ბარდოსათვის. Questions on Zoom? კითხვებია Zoom-ით? Okay, wait. Let me just finish. კარგი, მაცადეთ ამას დავასრულებ და მერე მითხარით The კითხვები. most fundamental instruction ყველაზე ფუნდამენტური ინსტრუქცია is არის, you are projecting. რომ This is ეს action. შენი პროექცია, ეს არის ის, რაც ხარ. You are projecting. აი, შენი პროექცია Actually, ეს that's ყველაფერი. bottom line, that's it. ხოლოდ ეგ. აი, ეგ რო But having გახსოვდეთ. said that, მაგრამ that, ამის თქმა you ადვილია, try to tell მაგრამ somebody who's in გაკეთება love რთული. right now. ეს იგივეა, რომ აი უთხრა ვიღაცას, ვინც ყურებამდე somebody like შეყვარებული, აი მაგალითად რაჯავი who is აქვს, very in love რომელიც with ახლა შეყვარებულია ძალიან somebody, okay. ვიღაცაზე, And then არ ვიტყვი. you try to tell, და შე რო უთხრა ახლა ამას, რომ ეს პროექცია არა გეტყვის, არა რას ამბობს, რა პროექცია არსებობს ეს ადამიანი და მიყვარს. even in our day-to-day life, ჩვენ ყოველდღიურ in ცხოვრებაშიც this კი mundane world, აი we ამ cannot buy ჩვეულებრივ that it's our ყოფაში projection. ჩვენ ვერ ვიჯერებთ, რომ ეს cannot. პროექცია. You try to tell SP that Modiji is his წადი უთხარი projection. He will not SP-ს, say რომ no. მოდიჯი მისი პროექცია, გეტყვის არა. He won't. არა. არ მიიღებს So ამას. it's even more ასევე difficult to უფრო talk to a მეტიც dying person. მკვდარ ადამიანს მომაკვდამს, You are რო this ეუბნები, and that channels რომ and ეს chakras და are ეს არხები disintegrating. Your იშლება, elements are ელემენტები disintegrating. იშლება You და are seeing things. შენ ხედავ ახლა რაღაცებს და ეს ყველაფერი შენი You პროექცია. understand? You are piece of work. შენ აკეთებ ამ You ყველაფერს, can't tell შენ ვერ ეტყვი. But the მაგრამ masters of the past have მაგრამ crafted დიდმა so ოსტატებმა many ways ჩვენ to talk. ძალიან ბევრი მეთოდი Even დაგვიტოვეს, როგორ They უნდა have ვისაუბროთ actually, like ამაზე. Pemalingpa, he has some მელოდიებიც special კი tune არის to talk. მაგალითად Supposedly the dying person, პემალინგბაში არის some of- სპეციალური if you მელოდია, sing, რომელსაც თუ they უმღერებ, sort of მომაკვდავს, get mesmerized by this song. ისინი I guess if you have a good მოიხიბლებიან. voice, then you get mesmerized. And there's so many. და There are თქო და even თუ like კარგი ხმაგაქვთ. substance. არის There ასევე are substances that სუბსტანციები, you can actually put in რომელსაც their mouth. მათ There are substances that პირში you can ჩაუდებ, smoke. ან დაწვავ და There are კვამს pictures, such as the paintings of შეასუნთქებ. Amitabha. Show it to them. ან გამოსახულებები, მაგალითად And ამიტაბას then გამოსახულება make თუ them აჩვენებ, calm, შემდეგ and then დაამშვიდებ მათ say things like, და ეტყვი "Don't be ასეთ afraid. რამებს, ნუ You are not going to გეშინია, die because არ you are კვდები, already dead. იმიტომ რომ უკვე მკვდარი ხარ. Now there's no more death." ახლა მეტი სიკვდილი like this. აღარ არის და აღარ მოდის
დამშვიდდი. ესეთ რაღაცებს. But fundamentally, მაგრამ ფუნდამენტურად let's say, okay, so let's მოდი make it very practical. მოდი ძალიან If you are პრაქტიკულად dying ვთქვათ. after თუ the თქვენ morning გვდებით, session, აი ხა დილის then, სესიის შემდეგ and if you are not that prepared, და you არ need to ხარ remember, მზად ბარდოსათვის ერთი რამაიც This is my გახსოვდეს. ეს ჩემი პროექცია. this is really my projection. აი ეს ყველაფერი ჩემი პროექცია. If you can do more, თუ უფრო მეტის გაკეთება შეგიძლია, this is all my projection. ეს მთელი When- ეს ჩემი And პროექცია then long or და you have გამოიმშავე create this სურვილი readiness to და face the გქონდეს luminosity. მზაობა, This is it. რომ When შეხედო the და luminosity comes, შეხედო I am სიცხადეს. not going to back off. როდესაც siცხადე დადგება, მე არ I შემეშინდება. am not going to Me be afraid ar of შემეშინდება. referencelessness. აი ამ უცოდინელობის, about going როდესაც out of the box არაფერია All ხელმოსაჯიდი. this time, მთელი Yeah, ცხოვრება here საუბრობთ it და is. გინდოდათ This აი is ამ it. Finally, you are საკნიდან getting თავის the chance. დაღწევა და აი You გაქვთ are შანსი. being pushed out from the box. აი ამ საკნიდან თქვენ გარეთ გაგდებენ. Somebody's, it's like you are being thrown away from ასე the თქვა, box, which you ეს always ყუთი want. რომელშიც ყოველთ მთელი ცხოვრება Long ისხედით for longing, მაქედან longing, ასე თქვა longing, თავს აღწევთ. and what do you call it? გამოიმშავეთ აი ეს მისწრაფება, სურვილი Basically, the opposite of animosity და towards the references. გულგახსნილობა, ასევე Loving, longing. ნდობა, სიყვარული, Curious აი is ამ good enough. მდგომარეობის, როდესაც ხელმოსაჯიდი Curious. არაფერია, Let's როდესაც see. არანაირი All this time პროექცია არ Buddhists არის, talk about არის reincarnation სიცხადე and all მხოლოდ. this. Let's see, this is the chance. იფიქრე, ეს ბუდისტები რო საუბრობენ ამ I want to really see რეინკარნაციაზე, whether all აი these Buddhist ეხლა scriptures are მაქვს true or not. შანსი Finally, გავიგო I'm თუ getting the მთელი chance. ეს Let's ბუდისტური ტექსტები მართალი იყო თუ არა. Some sort of a curiosity. ანუ ასე თქვათ This will ცნობის მოყარეობა, ცნობის მოყარეობა. Plus, if you have a Vajra გქონდეთ. brothers and sisters, მაგრამ Dhamma brothers, ასევე თუ brothers and ყავთ sisters, ვაჯრა then they should also დაძმები, give you proper, მაშინ what do you ისინიც call it, ალბათ instructions ისინიც დაგეხმარებიან, coming იმიტომ from უნდა different მოგცენ texts. There's so სწორი many. ინსტრუქცია, იმდენი სხვადასხვა So ტექსტი many. არის ბარდოსი, რომელიც მომაკვდავს უნდა Even წაუკითხო და chanting Om Mani დაეხმარო. Padme Hum. თუნდაც ომ მანი პადმე ჰუმის გალობა By the way, Jabji Dujam Rinpoche's teaching დუჯომ რიმპოჩე that I'm სხვათა based on შორის, is რომელსაც მე actually part of ვიყენებ, the Avalokiteshvara teaching. არის which I ავალოკიტეშვარას ზე სწავლების Om Mani ნაწილი. Padme Hum. ომ მანი This პადმე ჰუმ. 6 syllables. ეს 6 მარცვალი. Even as you chant Om როდესაც მას Mani მღერი, Padme აი თუნდაც Hum. ამის წარმოთქმის დროს ომ These მანი words, პადმე ჰუმ. ეს what do they do? სიტყვები They manipulate the რასაკეთებს channels. ისინი ენერგოარხების მანიპულაციას So, ახდენენ, Om manipulates the ზემოქმედებენ. channel. ომ ახდენს ზემოქმედებას, I think it's the crown chakra. And გვირგვინის it ჩაკრას really pacify და the projection of the heaven, God realm. და აკრობს So on and so forth. ზეციური ღმერთის If you want სამეფოს to know more about პროექციებას. this, თუ გინდა ამაზე მეტი სწავლა, there is actually a translated version არის of თარგმნილი ტექსტი Paltu Rinpoche's პატრულ very, very რინპოჩესი. good teaching on the 6 ძალიან კარგი სწავლება Om Mani 6 მარცვალზე, ომანი პადმე ჰუმზე, Avalokiteshvara. ავალოკიტეშვარაზე. Each syllable თითოეული ეს მარცვალი manipulates ზეგავლენას doors, ახდენს 6 6 realms. კარიბჭეზე So და 6 even that, სფეროზე. even if you can't chant, somebody else chant. თუ თქვენ არ შეგიძლიათ ამის სიმღერა გალობა, მაშინ ვიღაცამ შეიძლება გიმღეროთ ეს. ბევრი კითხვა შემოვიდა. პირველი Jennifer from Malaysia. What happens in sudden Jennifer death if one გვეკითხება has no bardo მალაიზიდან. experience? რა ხდება უცებადი As I was სიკვდილის saying, დროს? you will მე have, როგორც გითხარით, you have no choice. You have არ to, აქვს მნიშვნელობა ნელა მოკვდები თუ you სწრაფად will land on that luminosity. გექნება ეს გამოცდილება. სიცხადის ბარდო დადგება Okay.
ნებისმიერ შემთხვევაში. მეორე ვაჯრაიანა ტიპის კითხვა არის ემისაგან. რა ბარდო არის, როდესაც გონება სხეულს შორდება და მე მაბნევს ბრისხანე და მშვიდობიანი იდამების ცეკვა. ეგ მომდევნო ბარდოშია. თქვენ თქვით, რომ ბუნება არის თქვენ თქვით, რომ ბუდას ბუნების მეშვეობით შეიძლება ბარდოდან გამოსვლა. გულისხმობდით, რომ ბუდობა, ანუ ბუდა ბუნება მაშინ ყოველთვის არის. გონი მე თვითონ ვარ ახლა ბარდოში. If you are aware only for a split moment, it თუ წამის მეასეთში ხარ მხოლოდ ცნობიერი თვით ცნობელი გაქვს სამათი ან ეს სიცხადის უნარი კი თუნდაც წამის მეასეთში მეათასეთში გაქვს ეს თვით ცნობელობა აი ამ სიცხადეს თუ იცნობ შენი აღქმა სამსარის დამუდამოდ შეიცვლება დაინგრევა და ეს ხელმისაწვდომია შესაძლებელია თან დასაკარგი ხომ არაფერი გაქვთ a practitioner with a Christian background who is ქრისტიანი პრაქტიკოსი გვეკითხება რომელსაც მოწონს მედიტაცია მაგრამ არ ქონია სადანები დავინახავ მე ბუდებს და ბოდისატვას თუ თქვენ yogi ესაუბრებით იოგს ტექნიკურად კი because იმიტომ რომ like buddhas and bodhisattvas ბუდები და ბოდისატვები which is going to come I think tomorrow we will be talking ამაზე ხვალ უფრო მეც ვისაუბრებთ რომ შესაძ really again you are projection remember მეხუთე ბარდოზე იქნება საუბარი გახსოვთ რომ ეს თქვენ მე ვიმეორებ რომ ეს თქვენი პროექცია I need to define this question და დეტალური უნდა ვიყო და პასუხი კარგად განვმარტო იმიტომ რომ ადამიანი რომელიც ქრისტიანია ან სხვა განსაკუთრებით აბრაჰამული რელიგიის მიმდევარი მორწმუნე მათთვის მათ განსხვავებული ხედვა აქვს აი ეს ფუნდამენტური ხედვა არადუალურობის არ არის ამიტომ შესაბამისად ბევრი მეთოდი რომელიც ბუდიზმიდან მოდის მათთვის შეიძლება არ იყოს მისასადეგები იმიტომ რომ მათ აქვთ სხვა ხედვა მე როგორც ვიცი ქრისტიანული ხედვა არ არის არადუალური და ამიტომ შესაბამისად არ მგონია ეს ბარდოს სწავლებები მიესადაგოს projections of the bardo after death transcultural or tied to culture აი ეს წარმოდგენები კულტურულია, რასაც ვხედავთ. კი, აი ეს მშვიდობიანი და მრისხანე იდამები არ გამოისახებიან ისე, როგორც ტიბეტელი არტისტები მათ ხატავდნენ. They have some really good ones. აი ამაზე ძალიან კარგი ილუსტრაციები აქვთ იაპონიაში თუ გაინტერესებს ნახეთ. Anyway, we will talk about these ამაზე აი ამ მშვიდობიანი და მრისხანე იდამების ცეკვაზე ჩვენ ვისაუბრებთ ხვალ. როგორ უნდა გავიგოთ რიგპას გამოხატულება ეს სიტყვა? I mean, just to answer, like, პასუხი რომ გავცე, ძირითადად ყველაფერი არის შენი თვით ცნობელობის გამოხატულება. არაფერია ამის გარეთ. Will beings in the lower three realms go through bardo like us? Will they have memory არსებები ქვედა სამი სფეროს არსებებიც გადიან ბარდოს?
კი ყველა, მაგრამ ეს ინსტრუქციები არის ადამიანებისათვის. შესაბამისად, ენა არის ადამიანებისათვის. თუმცა ყველა გრძნობითი არსება ქვედა სამი სფეროდანაც გადის ბარდოს. შემდეგი კითხვა არის ვერონიკასაგან. როგორ ვისწავლოთ, რომ ვერც დავიჯეროთ მთელი ამ ჯადოქრობის, მაგიურობის გამოცდილების გარეშე. უნდა kind of what do you call it? როგორ ვთქვა, რასაც ახიან? Brave. იყო and მამაცი be critical და იყო კრიტიკული towards your rational mind. საკუთარი რაციონალური გონების მიმართ. იმიტომ რომ Anyway, I will tell you this. გეტყვით. This is important. ეს მნიშვნელოვანია. Actually, the guy died last year. When did he die? ერთი კაცი გარდაიცვალა, One man in წუხელ ბირში ცხოვრობდა. He said მან თქვა, he will sooner go to hell realm რომ მას than ურჩევნია, the realm where რომ you are stuck წავიდეს with rationalism. ჯოჯოხეთის სფეროში, ვიდრე მოხდეს სფეროში, სადაც რაციონალიზმში ხარ გაჭედილი. Tantrikas, they really don't like ტანტრიკებს rationalism არ because მოწონთ რაციონალიზმი. ისინი ფიქრობენ, რომ ეს იმდენად სისტემატიური მიდგომაა, რომ შეზღუდო საკუთარი თავი. მაგრამ თანამედროვე ადამიანებს ამას ვერ ეტყვი. I would say მათ ბრმად სწამთ რაციონალიზმის. მაგრამ ამ ადამიანს ვეტყოდი, idea of adventure. თუ მოგწონს მოგზაურობის იდეა, შეხედე ამ ყველაფერს, როგორც მოგზაურობას და აი იფიქრე ესე. ვაი თუ მართალია ეს ყველაფერი. იმიტომ რომ როდესაც უკვე ამ პროცესში იქნები და ელემენტების დაშლა დაწყებულია, შეიძლება მაშინ ვერ გადაწყვეტები ამ ინსტრუქციებს. აუცილებელია მანამდე მომზადება. დასაკარგი ხომ არაფერია. Okay. Gargit? There's a question saying, when I'm trying to practice dream bardo, I have difficulty to practice satipatthana. როდესაც ვცდილობ სიზმრის იოგაში სატიპატანას პრაქტიკას მიჭერს. ეგ ნორმალურია. What do you call it? You get used to it. როდესაც მიეჩვევი სიზმრის იოგაში პრაქტიკას, შეგეძლება. Just keep on უბრალოდ გააგრძელე. Doing the breathing. გააგრძელე სუნთქვის პრაქტიკა გამუდმებით. One more question. Yeah. Okay. კიდევ ერთი Can კითხვა. I open and join red and white bindu while I meditate or is it only შემიძლია possible to do მედიტაციის that დროს while one is dying? ზედა თეთრი და წითელი ბინდუს ნაზავი მოვახდინოთ, ეს მხოლოდ სიკვდილის დროს ხდება. არა, როგორც პრაქტიკა კი შეგიძლია ტანტრულ პრაქტიკებში გააკეთო, ძალიან ბევრია მაგაზე მიმართული ინსტრუქცია. Yeah, there's actually a lot ძალიან ბევრი. that involves რაც მოიაზრებს სუნთქვას, სხვადასხვა ტიპის სუნთქვას, სხვადასხვა ტიპის Is ვარჯიშს. luminosity the same as Buddha nature? არის სიცხადე იგივე, რაც ბუდას ბუნება. Is not თუ luminosity, then is the ცნობელობა არ power არის, or ability to trigger the cognizance of the luminosity. არის ეს უბრალოდ luminosity უნარი, is one aspect of the Buddha nature. I would say. სიცხადე But many times და we თვითცნობელობის use these უნარის terms არის like luminosity, მხოლოდ Buddha nature, ერთ-ერთი shunyata. ასპექტი ბუდას We use ბუნების. these different ამ terms for different ტერმინებს occasions. შუნიატა, ბუდას ბუნება ჩვენ ვიყენებთ სხვადასხვა And დროს, is სხვადასხვა luminosity კონტექსტში. equal to able to? იგივეა luminosity სიცხადე, equal to able to? როგორც უნარი, რისი უნარი? Interesting. საინტერესო. Yeah, it has its კი, luminosity სიცხადეს
it has this, აქვს you know, it's not void. It's ის not like a negation. მკვდარი So from that ცარიელი sense, არ I არა guess არ you არის can say it's the კი ability შეგვიძლია ვთქვათ ეს არის such უნარი as compassion. უნარი თანადგომის მაგალითად Okay, კარგით I think that's enough for now. გონი დღეისათვის დავასრულე ამ ეტაპზე დავასრულეთ კითხვები Okay. Just some list of sign of dissolution. მოდი Probably good გეტყვით to know. ნიშნებს ელემენტების დაშლის რომელიც კარგია რომ ვიცოდეთ It's very მაგრამ subjective. ძალიან სუბიექტური იქნება ამისი გამოცდილება And the order is also და თანმიმდევრობა not fixed. შეიძლება იყოს სხვანაირი არ არის ერთი თანმიმდევრობა When the sense როდესაც or the sense consciousness როდესაც more გრძნობითი likely you will ცნობიერება have the experience იშლება of გექნება შეგრძნება mirage-like life. მირაჟის Mirage. It's mirage, yeah. And then შემდეგ when the როდესაც white drop თეთრი ბინდო sends ჩამოდის lot of ბევრი experience of გამოცდილება bright light. We are talking about light ნათელი now. სინათლის I think ჩვენ ახლა მართლა სინათლეზე ვსაუბრობ those who have near-death experience, they seem to აი be talking ვისაც about that a lot. ჰქონია Like a სიკვდილის near-death წინა tunnel, გამოცდილება the light tunnel, I guess. და გადარჩენილან Maybe ასე similar, ვთქვათ I don't know. უთქვამთ რომ აი ეს სინათლე დავინახე Then when the სინათლე red drop ascends, შემდეგ როდესაც წითელი წვეთი ბინდო ადის Very სევით reddish color, არის ძალიან red წითელი feeling. ფერი Feeling red. და ასევე შეგრძება წითლის This happens. ეს ხდება When white and red drop როდესაც თეთრი meets, და წითელი black, წვეთი ბინდო dark, black. ერთმანეთს This is also when ხდება you faint. არის სიბნელე და ეს არის სწორედ როდესაც გგონია რომ გული მიგდის ანუ გონება გული მიგდის რასაც გულის წასვლას ვეძახი მე Okay. Again, elements. When the elements are beginning to disintegrate, ისევ ელემენტებს როდესაც ისინი იშლებიან on the most gross level, ყველაზე გარეგანი გამოხატულებით digestion problem. Okay, we are again საჭვლის we are going back მონელების on the top. პრობლემა ანუ And ეს also, ჩერდება the elements are very ასევე vast. Each ელემენტები element also have ძალიან many different ვრცელია. kinds. For instance, like a wind element. მათ has, სხვადასხვა I don't even know ელემენტები how to აქვს translate შიგნით აი this. მაგალითად Mm, ქარის Sogzinjilun, ქარის Sogzinjilun, ელემენტი Chenju, Chapje. აი როგორ თარგმნო ესენი Even the
element also wind element, air element. უბრალოდ ქარის, ანუ ჰაერის ელემენტი არის ხუთი ტიპის. There's air element ჰაერის ელემენტი, რომელიც აბალანსებს. როდესაც ის იშლება, that's the outer sign. ანუ ჩერდება საჭმლის მონელების When the air პროცესი. element that როდესაც ჰაერის ელემენტი, keeps together the life რომელიც force disintegrate, then you feel ინარჩუნებს სიცოცხლის ინარიანობას, როდესაც ეგ იშლება, very unclear. დაბინდული შეგრძნება And then I think this is ჩნდება. like the და air element. შემდეგ It's like a gravity air element. მესამე Then you will not be able ტიპის to ჰაერის ელემენტი, control the როდესაც motions იშლება, like a ეს არის, როდესაც გრავიტაციის შეგრძნება ხდება და ადამიანს Then- წამოდგომა არ შეუძლია. The next element, which is შემდეგი Chenju, which is the air ელემენტი that ჩენჯუ, ანუ ჰაერის the ელემენტი, rising air element. I don't know how to translate this. რომელიც I'm sure if you look at the ადისევით. properly translated, they have. დარწმუნებული some ვარ, good არ ვიცი term. როგორ თარგმნო, ალბათ არის ამის თარგმანები. You will forget to მაშინ swallow the food. დაგავიწყდებათ ყლაპვა აღარ And then the შეგეძლებათ. next air element, და which ბოლო is მეხუთე the ჰაერის air element ელემენტი, that pervades all რომელიც the channels. არის ყოვლის that მომცველი disintegrate, არხებში, როდესაც your ეგ limbs will not function. როგორც ეგ იშლება, უკვე კიდურები აღარ Then, ფუნქციონირებენ, მოძრაობენ. okay, so which is also simultaneously at that time, confluence of the channels are beginning to ამ disintegrate. დროს ასევე ჩაკრები იწყებენ Then- თაშლას. Earth element შემდეგ, dissolves. At that როდესაც time, you will მიწის feel ელემენტი that your იშლება, head is suddenly very heavy. გექნება შეგრძნება სიმძიმის მაგალითად feet თავი და will გიმძიმდება also ფეხები. Not hold the rest of the body. ვეღარ დაიჭერენ You სხეულს. will not be able to lift even a small thing. ვერ აწევ თუნდაც თითსაც კი. You will have stain on your teeth without any reason. კბილებზე And also sort of კბილების dehydration. შეგრძნება პირისხლის And, შეიცვლება. These are sort of გექნება outer sign. დეჰიდრატაციის Inner sign, you შეგრძნება. will feel dull ამის შიდა unclear. ნიშანი არის, რომ and უფრო you will feel like you always want to იგრძნობ თავს. unwrap yourself like this. You will აი want to throw your blankets or მოგინდება რომ because you are always feeling you are wrapped. მოგინდება you რომ will even say, please, let გაიშალო, me rise, let me stand up. იმიტომ რომ გონია რომ რაღაცები გაწובה, მაშინ შეიძლება თქვა რომ წამომაყენეთ. Okay, so that's the inner sign. ეს არის შიდა Secret ნიშანი. sign საიდუმლო ნიშანი is არის you will have the projection of like გექნება პროექცია like a fireflies like sparkling ცეცხლის ნაპერწკლების lights. ცეცხლის ნაპერწკლებს დაინახავ. Okay, so that is actually the I- disintegration of ეს არის the navel chakra. Now ეს the heart chakra. არის So heart chakra is beginning to ამ დროს disintegrate. ესე იგი I'm just going through all the ჩაკრები details now. იშლება, ეხლა just- ვიტყვი just very გულის roughly. ჩაკრის დაშლის დროს რა ხდება. ძალიან უხეშად Then და again, მოკლედ. they are its own air element. And mainly the water element dissolves. იშლება And because of that, წყლის ელემენტი. you will feel როდესაც very წყლის ელემენტი იშლება, გექნება you will წყურვილი feel that your შეგრძნება. nose shrunk. გექნება Like შეგრძნება, რომ nostrils are- ცხვირი ასე ვთქვათ გიპატარავდება, one sort of. გივიწროვდება. Then tongue will not შემდეგ stay ენა, kind of properly. It will end up ენის მოძრაობა გართულდება ის. you lose the control of the tongue. მასე კონტროლი აღარ გექნება, ასე ვთქვათ, უკან გადავარდება. And
agitation in და მოყვება inner ამას sign agitation. შიდა ნიშანი Secret ამ sign ელემენტის თაშის არის შფოთი, You see a lot of აღელვება. smoke. ამისი საიდუმლო ნიშანი misty. არის რომ ხედავ ბოლს, კვამ, Then ნისლს. throat chakra begin to disintegrate. შემდეგ ყელის ჩაკრა როდესაც იშლება. Now the fire element dissolves. მასთან ერთად So ცეცხლის your ელემენტი air იშლება. that you breathe in and out, აი ეს ჰაერი, will become რომელსაც very სუნთქავ, მოგეჩვენება ძალიან ცივი. your body will have not much of a heat. სხეულს აღარ ექნება სითბო. Inner sign is sometimes შიდა very clear, ნიშანია. sometimes ხანდახან not at all ძალიან clear. ნათელია ეს Sometimes you შიდა don't ნიშანი. recognize anybody. Sometimes you do ხანდახან recognize ვერ everybody. ცნობ ვერავის, ან იცნობ ყველას. The outer world you will not perceive clearly. გარე სამყაროს კარგად ვერ აღიქვა, Inner, okay, secret sign. ან შეიძლება ვერ აღიქვა. Again, like a საიდუმლო, firefly, like, but საიდუმლო much more than ნიშანი the earlier არის one. აი ეს ცეცხლის Then the ნაპერწკლები, secret მაგრამ უფრო მეტი. channel or the chakra begin to disintegrate. როდესაც საიდუმლო ჩაკრა იშლება, The wind element ჰაერის, beginning to ქარის disintegrate. ელემენტი So იშლება მასთან now ერთად. you will have difficulty in breathing. გექნება სუნთქვასთან პრობლემა, You will ვეღარ not be able to hold ვეღარ your eyes თვალებს properly. ვეღარ გაახელ. And then this is the time you will also hallucinate. ეს არის დრო, როდესაც ჰალუცინაციები And it დაიწყება. is at this time, depending ეს on what არის kind დრო, of character you have. როცა If you have a გააჩნია რა like ხასიათი very ხარ, რა negative ტიპი ხარ, character, თუ like anger, ნეგატიური ადამიანი you have იყავი, also done ბევრი lot of ბრაზი, Anger related to related ჩაგიდენია activities during ბევრი your living time. ისეთი აქტივობა, You will რომელიც also ბრაზში project გააკეთე, hideous შესაბამისად images. გექნება შესაბამისი იმიჯების პროექცია და also- ჰალუცინაცია. You know, cry, maybe იტირებ, shout. შეიძლება იყვირო. If you are more calm, თუ kind, შვიდი compassionate კეთილი person, ადამიანი ხარ და ცხოვრებაში ესე გაატარე, accordingly, a good მაშინ perception, calm, შეიძლება მიქონდეს ამ დროს friendly ჰალუცინაციები ისეთი, experience. რომელიც არის მოგცემს გამოცდილებას სიმშვიდის, მეგობრობის. secret sign საიდუმლო around this ნიშანი time აი will ამ be დროს lot იქნება of like light, but pleasant ბევრი light. სინათლე, lamp, მაგრამ like სასიამოვნო candlelight. სინათლე და არა მჭახე, მკვეთრი სინათლე. Then eye, შემდეგ ear, nose, თვალები, body, ყურები, sense ცხვირი, beginning to მთელი disintegrate. ეს აღქმის and ორგანოები then you begin იშლება to და იწყებ forget. და გავიწყდება. But there's a იწყება დავიწყება. this is a very ეს ძალიან quite a big subject. ძალიან ვცერი თემაა და მე მოკლედ გიყვებით. კი, doesn't ანუ, mean that you will not see. როდესაც ვამბობ, რომ შენი თვალები be not დაიშლება, ანუ შენი But თვალის it can be ცნობიერება something more დაიშლება, scary, ეს არ which ნიშნავს, რომ scary, შენ maybe ვეღარ more დაინახავ. exciting maybe for some other people. შეიძლება პირიქით Your უფრო eyes, საშიში right now ან your eyes only რაღაც see things, დაინახო. right? ახლა შენი თვალებით eyes don't ხედავ, taste. ხო? Your eyes don't hear. შენ Your თვალებით eyes შენ don't do all გემოს the rest of the job. სუნს There- ვერ გრძნობ. იქ Your eyes begin to hear things. შენ თვალებით Now imagine ხედავ. all the other senses do this წარმოიდგინე amazing ყველა job. ეს სხვა Then it აღქმის becomes really, really ორგანოებით intense. აკეთებენ ყველაფერს და გაქ ეს ძალიან დიდი Anyway, ინტენსივობის begin შეგრძნება. to forget. ამას მოყვება You დავიწყება forget to ნელ-ნელა discriminate things. ნელ-ნელა აღარ შეგიძლია განასხვავო რაღაცეები. And it's at that time your და მაგ consciousness დროს will dissolve შენი into the space. And ცნობიერება strangely, და it is at this moment სივრცის ელემენტი you will regain the color. იწყებს you are- დაშლას და ამ დროს It has რამდენად been all უცნაური like არ down უნდა the hill, remember? Like იყოს color, losing color. But few ფერი moment you will become so sort of ფერი დაგიბრუნდება მხოლოდ ცოტა ხნით. radiant and even have some გექნება warmth
coming back to the heart chakra. სულ ცოტა სითბოც კი დაგიბრუნდება გულის ჩაკრასთან. It is და possible ცოტა actually, ხნით ფერი დაგიბრუნდება. with the შესაძლებელია right cause and condition, რომ you can even come back. სწორ not die, I guess, პირობებში near და death კარმით აი ამ დროს მობრუნდე და არ მოკვდე. Now, if you don't come back from here, then მაგრამ that's თუ it. აი ამ მომენტში არ მობრუნდება, No way. ამის შემდეგ უკვე შეუძლებელია. And then I think we continue from tomorrow. მაგრამ ხვალე გავაგრძელოთ. Is that okay? კარგით?